ვიცით, რომ ქართველი ხალხი ყოველთვის იყო უკრაინის გვერდით, უკრაინები ყოველთვის უკავშირდება გვერდით, ეს არ ეხება ხალხს, ჩვენ ყოველთვის იქნები ძმები, თქვენ ახლა დღეს ჩვენ გვერდით, თუ დაჭირდება საქართველოს ხალხს, ჩვენ ახლა საქართველოს გვერდით, და მათი თხოვნა არის და მათი კითხვა არის ესეთი, რომ ქართველები ხართ ცნობილი მსოფლიოში მებრძოლი მეომარი ხალხი. და მოთი ორმა მკითხა, რატომ უთმეთ ამას, რატომ ითმეს ქართველი ხალხი ესეთი უარგისი ხელისუფლების ყოფას და არსებობას, რადგან ჩვენ და სამწუხარო პასუხი არ ჰქონდა და ვერაფერი ვერ უპასუხეს სიმართლე გითხრათ. რა გითხრათ? პრაგმატული და პრაგმატიზმი ამ სიტყვის მნიშვნელობა ვინც ეს განსხვავება გააკეთა, შემიძლია ნიჭლავი დავდო იმ ადამიანს, რომ მიხვიდე და გითხოთ, თუ ამ სიტყვის მნიშვნელობა იცოდეს და თუ გაშიფროს ეს სიტყვა რას ნიშნავს. არის ამ ხოლმე ამ სიტყვების დახარუხი, რასაც გამოუგზავნიან და მოუვათ SMS-ით, თუ რა ვიცი, ფაქსებით უშვებენ კიდე, ფაქსით რაც ვივა, მას იზეპირებენ ამ ფაქსებს იმეორებენ. ეს ყველაფერი საიდან მოდის, რომ ყველა გადაწყვეტილი და ეს რა დავასრულოთ. ეს ყველაფერი დასრულება ძალიან მალე.